ჯერ კიდევ უძველესი დროიდან არსებობდა მოსაზრება არამიწიერი გონის არსებობის შესახებ. მსოფლიოში უამრავი პიქტოგრამა და ქანდაკება აღმოჩენილი, სადაც კოსმოსური სკაფანდრიანი არსებებია გამოსახული. კედლის ამ მხატვრობაში და ნიშნებში კაცობრიობის უცხო ცივილიზაციასთან კონტაქტის ფაქტებია ასახული. საქართველოში კოსმოსური მოგზაურობის კვლევა 60-იანი წლებიდან მიმდინარეობს. არსებობს უამრავი ფაქტი და დოკუმენტი. დაფიქსირებულია 80-ზე მეტი შორი კონტაქტის შემთხვევა, აგრეთვე ის ფაქტები, როცა არამიწიერი არსებები ახლა კონტაქტს ამყარებდნენ ადამიანებთან. იყო ერთი პერიოდი, როცა იყო ძალიან ისეთი გააქტიურება მსგავსი მოვლენების 90-იანი წლების დასაწყისში, 80-იანების ბოლოს, იყო ხოლმე, რომ უცებ დაიწყო ურთიერთობა რაღაც არსებებთან, სხვადასხვა ოჯახში, ესა ახლობით ერთი ურგითხართ ერთი 53-50 ოჯახი სხვადასხვა რეგიონში თბილისში საქართველოს და თავისთავად ყველაზე ძვირფასია ჩვენთვის ის ფაქტები თუ არის ხოლმე ოჯახებში. ანუ ყველა თავიდან ყველაფრით ხატავდნენ და წერდნენ რაც კიტოვებდა ყვალს. ასოები თავის შესატყვისი. მე დაუხატა თავის თავი როგორია თავის წარმოდგენა. დაახლოებით როგორი შარავანდებით სახე. ეს არის თბილისში ერთ-ერთი ადგილი, სადაც მოსახლეობას ყველაზე ხშირად შეუნიშნავთ რაღაც უცნაური ნათება. თვითმხილველების თქმით, ეგრეს წოდებული უცხო პლანეტელების ხომალდი გამოჩენიდან რამდენიმე წამში ცის მიმართულებით უჩინარდებოდა. თბილისის ზღვის მიმდებარე ტერიტორიაზე არაბუნებრივი მოვლენების უამრავი ფაქტი ყოფილა. როგორც უფოლოგები ამბობენ, ამ მხრივ ეს ერთ-ერთი აქტიური ადგილია, საიდანაც მოსახლეობა სხვადასხვა ისტორიით ხშირად მიუმართავთ. არის ფაქტები, როცა ხომალდმა ჭვარტლი მიაფრქვია ხეებს. ან გადაფრენისას დააზიანა ტყის გარკვეული ნაწილი. ხშირი შემთხვევაა, როცა ადამიანები ცაზე მანათობელ ობიექტს ხედავენ. რაღაც საფრენი აპარატი მოძრაობდა ჰაერში, რომელიც ყოველას დაგჭა ისეთი შთაბეჭდილება, რომ კი არ მიფრინავდა, რაღაც უფრო მიცურავდა რა. ძალიან ნელა მიდიოდა და ხმა არ ქონდა საერთოდ. წინ ქონდა ესეთი სამი წითელი ისეთი შუქი ანთებული, მახსოვს, შუაში კიდე რაღაც ხაზი მიყვებოდა, ძალიან ზუსტად ის ანათებდა რაღაც სხვაფრად და ბოლოს კიდე სამი წერტილი ჰქონდა ესეთი. არის მოსაზრებაც პარალელური სამყაროს არსებობის შესახებ. ადამიანები, რომლებსაც მსგავსი შემთხვევა გადახდენიათ, ამბობენ, რომ როდესაც ჩვენ მესამე გაზომილებიდან მეოთხე გაზომილებაში გადავალთ, დავინახავთ ისეთ სამყაროს, რომელსაც ჯერ ვერ ვხედავთ. ну ещё год ахлобит 10 წლის წინ ჩემი მეუღლე თავის ორ თანამშრომელთან ერთად ბრუნდებოდა დასავლეთ საქართველოსთან უცებ დაინახეს დიდი წითელი მთვარე ამის შემდეგ ისინი იმის მაგივრად რომ სიმაღლეზე ასულიყვნენ ესენი პირიქით მოხვდნენ სადღაც თავდაღმართში გაუცებული უყურებს სადავარ და ვერაფრით სიჩქარეს ვერ უმატებენ 40 კილომეტრზე მეტი სიჩქარით აი ამ თავდაღმართში ახალთახალი მანქანით ვერაფრით ვერ მიდიან ბოლოს და ბოლოს ერთი ნახევარი საათი რო ვიარეთო ამ სადღაც თავდაღმართში ჩვეულებრივ სიტუაციაში აღმოჩნდით ვისაც ცოტა მაინც რაღაცა გაეგება ახლა ამ საქმეში მან გითხრა რომ კიდე კარგი რომ თქვენ არ გადმოხვედით ამ მანქანიდან და თუ შეიძლება ჩარჩენილიყავით ამიტომ არსებობს მეორე პარალელური სამ არო რომელშიც ადამიანები ხვდებიან და მე იქიდან ვერ გამოდიან. გალაქტიკების უზარმაზარი სისტემის შესახებ ჩვენ მხოლოდ მცირედი ვიცით. დღეს მეცნიერებისთვის 6 მილიარდი სხვადასხვა ფორმის და ზომის გალაქტიკაა ცნობილი. თუმცა ვარაუდობენ, რომ მათი რიცხვი გაცილებით მეტია. ხოლო ამ სისტემის სრული შესწავლა ფაქტობრივად შეუძლებელია. ამიტომ გამორიცხულია იმის მტკიცება, რომ ამ სამყაროში მარტონი ვართ და არავითარი კოსმოსური სტუმრები არ არსებობენ.